მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია პროგრამაურს კლუბი გვამსტობენ, მე ასტროლოგი და ტელესამყვანი მიხეილ ცაგალი კვლავ თქვენთან ერთად ვარ და დღეს ჩვენ საუბრობთ ისევ იმ მოვლენებზე, რომელიც კაბადონზე იმართება ამ პერიოდში, ანუ ასტროლოგიაზე. და უბრალოდ სკოლის ემოს უწოდებთ სხვანაირად ჩვენ ეზოთერიკის მარგალიტს, როგორც მოგეხსენება და რა მოვლენებია მოსაუბრებელი უახლოეს ერთ კვირაში, საუბარი 21-27 ივლისის შუალედში მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე და დავიწყოთ პირველ რიგში გადაცემა იმით რომ მთლიანობაში დედამიწა უკვე ორბიტიან ყოველში შემგარგება, ამიტომ ეს კვირაც ვიღოთ ცოტა ყურადღებით. Რომ შემდეგი კვირა ცოტა უკეთესია, სადღაც 27 რიცხვიდან ამას უკვე მეტად ვიგრძნოთ, რომ დედამიწა შედარებით უფრო პოზიტიურ ენერგოველში გადავა და ამოგვასუნთქებს, მაგრამ ეს კვირა ითხოვს მაინც ყურადღებას, იმიტომ რადგან დედამიწა ორბიტიან ენერგოველში ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ სირთულეები აქ იქნება მეტი, ურთიერთგაგება შემცირებული, ჯანმრთელობის პრობლემებმა შეიძლება ეჩინონ თავი, ზოგიერთი იდეის რეალიზაციას უფრო მეტად შეიძლება გართულდეს და ამის მიზეზი იქნება როგორც დედამიწის უარყოფითი ენერგოველი, ასევე რეტროგრადულობა გონების, ინტელექტის და კომუნიკაციის მმართველი პლანეტა მერკურისა, რომელიც უკვე დაიწყო და გასტანს იგი 11 აგვისტომდე. ანუ იცით თქვენ მერკურის რეტროგრადულობის დროს ძალიან რთულდება ახალი იდეების, პროექტების განხორციელება, მოლაპარაკება, ურთიერთგაგება მცირდება, კომუნიკაციაც რთულდება, მაგალითად იგივე გზაში შეიძლება მეტი სირთულეები შეიქმნას, მაგალითად პროგრამულ სისტემებს და კომპიუტერულ ტექნოლოგიებს გაუჭირდეს მუშაობა, გართულდეს მაგალითად საჭირო ინფორმაციის მოძიება და ასე შემდგომ. ეს ყველაფერი მოიხსნება 11 აგვისტოს შემდგომ, მაგრამ ეხლა ჩვენ სამყარო გვაბრუნებს წარსულში და გვეუბნება, აი ძველი იყო რაღაც დაუმთავრებელი იდეები, პროექტები, რატომაც არ წარიმართა სწორად, ან რაღაცა ხელისშემშელი ფაქტორები იყო, აბა ან გაანალიზეთ ყოველივეს, ან გამოსწორებთ, ამის საშუალება გაქვთ. ახლებურად წარმართეთ, ხო? ან დაუშვათ იყო ძველი, შეიძლება საქმიანი მათ შორის პარტნიორული ურთიერთობები, რატომაც ვერ განვითარდა ან შეწყდა. აი ხა დაუბრუნდეთ ყოველივე ამას და ახლებურად განავითარეთ. აი რას გვახსოვს ჩვენ ამ შემთხვევაში ეს პერიოდი და რეტროგრადულობა მერკურის ამას ითხოვს ჩვენგან და არა ახალი საქმის, ახალი იდეის დაწყებას. და პლუს კიდევ ნეგატიური ენერგოველია, კიდევ უფრო მეტად ართულებს ამ პროცესებს ამ პერიოდში. ამიტომ გავფრთხილდეთ ჯერ კიდევ ჯანმრთელობას, აქ შესაძლებელია რომ გარკვეულმა დაძაბულობამ ადამიანებს შორის იჩინოს თავი და აი რომელ ზოდიაქოს ნიშანს რაში შეიძლება გამოვლინდეს ეს, ამაზე ჩვენ ახლა სწორედ ვისაუბრებთ. ამის შემდეგი კვირა ამ კუთხით, დედამიწის ენერგოველის კუთხით უკეთესია. ამიტომ ცოტა უფრო შეამსუბუქებს საერთო სიტუაციას. ახლა მოდი ვნახოთ ხო, სანამ ახლა ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებზე გადავოთ, მე კიდევ ერთხელ მინდა მათთვის გარკვეული განცხადება გავაკეთო, ვისაც უნდა პირადი ჰოროსკოპი, იმიტომ რომ როგორც გავერკვიეთ, ესე იგი ზოგიერთი ადამიანი თურმე ამ გადაცემებს არ უყურებს ბოლომდე. და მე ბოლოში ვაცხადებ ყოველთვის ტელეფონის ნომერს საკონტაქტოს და ისინი წლების განმავლობაში თურმე ეძებენ ჩემი ტელეფონის ნომერს, როგორ შეიძლება კონტაქტზე გამოვიდნენ. და მიზეზი არის ერთ-ერთი რატო ვერ იპოვის, რომ ბოლომდე არ უსმენ გადაცემას. ამიტომ მათთვის, ვინც ბოლომდე არ უსმენს გადაცემას, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ. ესე იგი, სადღაც უკვე აგვისტოდან, ნუ რეალურად ჩვენ კიდევ ერთი გადაცემა გვექნება ტელეკომპანია კავკასიის ეთერში და მეორე უკვე 28 რიცხვიდან ყველა გადაცემა რეალურად უკვე ჩერდება, ყველა ტელევიზია ჩერდება. ამიტომ მოდით ახლა ესე ვთქვათ, აგვისტოში მე მექნება შვებულება, თუმცა ონლაინ მუშაობა გამეგრძელდება. ამიტომ თუ ვინმეს აქვს სურვილი ონლაინის მეშვეობით, დაუშვათ ჩვენ ვისაუბროთ, თუნდაც ტელეფონის მეშვეობით, ეს ეხება როგორც საზღვარგარეთ ცხოვრებ ჩვენს, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს, ასევე დაუშვათ აქ ცხოვრებს, იმიტომ რომ ზოგჯერ ონლაინი მაქვს სხვადასხვა ქალაქებთან, კახეთთან, ქუთაისთან და შემდგომ. ეს ყველაფერი გაგრძელდება. აგვისტოში შეიძლება ეს ჩვეულებრივად წარიმართოს, მაგრამ ვისაც უნდა პირად კონტაქტზე გამოსვლა და პირადი შეხვედრა, აი მათ საყურადღებოდ მინდა აღვნიშნო, რომ ეხლა კარგი იქნება, რომ დავუშვათ შეგვეხმიანოთ რისთვის, რომ ჩაეწეროთ სექტემბრისთვის. იმიტომ რომ სექტემბრიდან ჩვენ უკვე განვაახლებთ უკვე პირად ესეთ ურთიერთობებს შეხვედრებს პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით და ეხლა თუ დავუშვათ თქვენი ჩაეწერებით, მაშინ უკვე სექტემბრიდან უფრო ადრე მოგიწევთ, ასე ვთქვათ, ამ შეხვედრის ჩატარება. და აღვნიშნოთ ეხლა კიდევ ერთხელ ტელეფონის ნომერი, ჩვენი საკონტაქტო 599 91 52 38. მეორე 599 91 52 38. შეგვეხმიანეთ, გავაკეთოთ თქვენი პირადი ჰოროსკოპი, დავსახ
განსახოთ თქვენი კოსმიური მისია და განვითარდეთ. ახლებურად, უფრო საინტერესო და უფრო წარმატებულად. ეხლა გავაგრძელოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემა, ესე იგი როგორ იქნება ცალკეული ზოდიაქოს ნიშანთათვის 21-27 ივლისის შუალეთი. რადგან დედამიწა ორგულით ენერგო ველშია, პლანეტა მერკური უკუმავალია, ესე იგი ყველა ზოდიაქოს ნიშანს გარკვეული წყალქვეშა დინებები ექნება. და ეხლა ვის რა? ვერძი დავიწყოთ. პირველ რიგში ვერძებო. აქ კოლეგებთან და ასევე ქვეშევრდომლებთან ურთიერთობა შეიძლება იყოს უფრო მეტად წინასწარ განსაზღვრელი ამ შემდეგ კვირაში და უფრო მეტად დაძაბული. ამასთან ერთად აქ აუცილებლად თქვენ იქნებით ურთიერთდაპირისპირების წინაშე, ოჯახსა და სამსახურს შორის. ამიტომ 50-50%-ად დრო ენერგია ეცადეთ სწორად გადაალაგოთ როგორც ოჯახურ საქმეებზე, ურთიერთობებზე, ასევე სამსახურებრივ სფეროზე. თუ სამ მხარეს გადაიხრებით, მეორე მხარე დაგრძელდება უკვე შეიძლება ეს გახდეს კონფლიქტის ანუ სიამოვნების ერთ-ერთი ფაქტორი. ასევე პირადული და ეს საზოგადოებრივი ერთმანეთს შევხამეთ. სამ მხარეს გადაიხრებით, თორე ძალიან დაძაბავს სიტუაციას. ზოგიერთი გეგმები შეიძლება საერთოდ შეიცვალოს ან მოუხდეს ამ გეგმებს გარკვეული ტრანსფორმაცია და შეცვლა. ეს გაითვალისწინეთ და მაქსიმალური ტაქტი, თავდაჭერა, დიპლომატია გმართებთ, როგორც სასქვალო პარტნიორებთან, ასევე შვილებთან მიმართებაში. აქ ზოგჯერ თქვენმა დაუშვათ უხეშმა, ან რაღაც ზედმეტა პირდაპირმა, ან სულ სწრაფმა მოქმედებამ და სიტყვამ არ შექმნა გარკვეული დაძაბულობა მათთან მიმართებაში. თუმცა ერთი რამ აღნიშნოთ, რომ ენერგოტონუსი ნელ-ნელა იწყებს მომატებას. ამიტომ ყოველ დღე თანდათან თქვენ იგრძნობთ, რომ ხდებით უფრო აქტიური, უფრო ენერგიული, უფრო ინიციატივიანი, უფრო შრომისუნარიანი. რაც შეეხება კურო ზოდიაქოს ნიშნულობებს, აღნიშნოთ, რომ აქაც გარკვეულმა სირთულეებმა შეიძლება ეჩინონ თავი, თუმცა ენერგოტონუსს არ უჩივთ. ჯანმრთელობა, მდგრადი, აქტიურობა, ენერგიულობა, კომუნიკაბილურობა ჯერ კიდევ წინა პლანზეა. შეიძლება ცოტა დაღლილობა იგრძნოთ კვირის ბოლოსკენ, მაგრამ მთლიანობაში მაინც ამ კუთხით ეს კვირა კარგია, მაგრამ აღნიშნოთ, რომ სხვა სახის პრობლემებია მოსულოდნელი, მაგალითად საქმეებში პრობლემები, ურთიერთობა კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან, აქაც შეიძლება სირთულეებმა ეჩინონ თავი და არ არის გამორიცხული, რომ ფინანსური სირთულეების წინაშე დადგეს ზოგიერთ თქვენთაგანი. ეს პერიოდი ამიტომ არ უწყობს ხელს და არ არის სასურველი მსხვილი საგრილებისთვის, მსხვილი კაპიტალდაბანდებებისთვის და ასევე ცოტა მეტი ყურადღება განსაკუთრებით უკვე კვირის მეორე ნახევარში 24 რიცხვიდან განსაკუთრებით ჯანმრთელობას. და რატო 24 მაინდა-მაინც, იმიტომ რომ 24 რიცხვი ეს არის ახალმთვარეობა, საკმაოდ რთული მძიმე დღე და აქ ამით უმეტეს აი 24-დან უკვე ჯანმრთელობა ითხოვს მეტ ყურადღებას. აღნიშნოთ ასევე ისიც, რომ ეს ის პერიოდი, რომლისთვისაც იმისთვის, რომ დაასტაბილუროთ თქვენი მდგომარეობა და თქვენი ავტორიტეტი შეენარჩუნოთ, საკმაოდ დიდი ძალისხმევა, მოთმინება და თავდაჭერა გმართებთ ყველა სახის საქმეებში და ურთიერთობებში. და აღნიშნოთ ისიც, რომ არ არის გამორიცხული, რომ აქ დაგჭირდებათ ასევე ეს ძალისხმევა და დიპლომატიის გამოვლენა ოჯახის წევრებთან და ნათესავებთან მიმართებაში. აქ ეცადეთ, რომ ურთიერთობა არ დაიწყოს, თორე ეს მომენტარულად ნეგატიურ დახს დაასვავს თქვენს ემოციურ მდგომარეობას. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნულობებს, ტყუპებო უპირველესკოვლისა ენერგოტონუსი ნელ-ნელა მატულობს, ამიტომ რაზღები გავა, იმუნიტეტი უფრო ძლიერდება, ნელ-ნელა ეს ნიშანი უფრო კონტაქტური, კომუნიკაბილური, გონბამახვილი ხდება. კი ბატონო, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ საერთო დაძაბულობა და საერთო ასე ვთქვათ ნეგატიური ენერგოველი დედამიწის შექმნის რას მეტ შეცდომებს. მით უმეტეს საქმეებში და მით უმეტეს თუ ამ საქმეებისადმი სათვალთვალო დრო ყურადღება არ იყო დათმობილი თქვენი მხრიდან, ანუ უბრალოდ მიშვებული ქონდათ. აი აქ უკვე ეს ყველაფერი მეტად იჩენს თავს ნეგატიურად. აღნიშნოთ ისიც, რომ თქვენი მოქმედება ყველას არ მოეწონება, შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგან ამიტომ აღმოჩნდეს კრიტიკის ქარცეზში. და ამასთან ერთად თქვენი მხრიდანაც სხვების მიმართ პრეტენზიულობა მოემართებს, რაც გაართულებს ურთიერთობებს მათ შორის კოლეგებთან და ახლობლებთან მიმართებაში. მოვარიდოთ ყველა სახის სარისკო მოქმედებებს, ახალ პროექტებსაც ამ კვირაში დავიწყებთ, ის რაც გასაკეთებელია იმას დაუთმეთ დრო და ფეიკების ალბათობა მაღალია. ამიტომ ნებისმიერ ინფორმაცია ვისგანაც არ უნდა მოდიოდეს, გადაამოწმეთ, რომ რაიმე სახის საქმე შეცდომებმა არ ეჩინონ თავი. აჩერება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნულობებს, ეს კვირა ჯერ კიდევ კარგია, ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, ასევე ამ ნიშანს შეუძლია შრომისუნარიანობის, ნებისყოფის, მოთმენების, შეუპოვრობის გამოვლენათან, ინტუიციაზე დაყრდნობით, სწორად მოქმედება, კი ბატონო, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ პრობლემა შეიძლება წარმოიქმნას კოლეგებთან და მეგობრებთან ურთიერთობაში. აი, სხვა სირთულეებმა შეიძლება ეჩვეონ მეტად თავი, თქვენ შეიძლება აღვნიშნოთ მათი მხარდაჭერის გარეშე.
და ზოგიერთ შემთხვევაში კონფრონტაცია მოხდეს თქვენსა და მათ შორის ამა თუ იმ საკითხთან მიმართებაში. ამიტომ კონფლიქტების ალბათობა, სხვადასხვა ურთიერთწინააღმდეგობების და იდეური მათ შორის წინააღმდეგობების ტენდენციები არის საკმაოდ მაღალი. ასევე აღნიშნოთ ის, რომ ნელ-ნელა განსაკუთრებით 24 რიცხვისკენ და ახალმთვარეობას მოგეხსენებათ კერჩხიბები ყველაზე მძიმად იტანენ. აი აქ თქვენი ემოციური გაღიზიანება მიაღწევს პიკს. რის შედეგად თქვენი გამოთქმები შეიძლება იყოს ძალიან მძაფრი და ბევრისთვის მიუღებელი და კონფლიქტის მომტანიც კი. ამიტომ აქ მიაქცევთ ყურადღება თქვენს ემოციას და აქედან გამომდინარე თქვენს გამოთქმებს. ეს პერიოდი არ არის სასურველი მგზავრობა-მოგზაურობისათვის, ახალი ურთიერთობების, კონტაქტების და ახალი ნაცნობობისათვის და ახალ თანამშრომლობისას მოიყვანთ თუ ხართ ხელმძღვანელი პირი, აიყვანთ აქ სამსახურში, იმიტომ რომ მათთან მე შეიძლება სირთულეები გქონდეთ. ხელშეკრულებების დადებაც ამ კვირაში სასურველი არ იქნება. რაც შეეხება იმპერატორთა ნიშანს ლომის ზოდიაქო ეგულისხმება ფინანსურმა პრობლემებმა შეიძლება ეჩინონ თავი. ანუ წინასწარ განუსაზღვრელი ხარჯის ტენდენცია მოიმატებს, რაც ცოტა გაართულებს ურთიერთობებს თქვენსა და პარტნიორებს შორის, მაგალითად თუნდაც როგორც ბიზნეს საქმე, ასევე სასკვალო პარტნიორებს შორის კონკურენტული ბრძოლა გამძაფრდება, აქ მოწინააღმდეგეები, მოშორნეები იჩენენ მეტად თავს, ამიტომ ზოგიერთი გეგმა შეიძლება საერთოდ გადაიხედოს. ან არ წავიდეს ისე, როგორც თქვენ ეს სურდათ. ზოგიერთ ხელშეკრულება შეიძლება გადაიხედოს, ამისთვისაც იყავით მზად. ყოველ შემთხვევაში მოიტანხმოთ, ამავდროულად ენერგოტონუსი უმჯობესდება. ყოველ დღე ნელ-ნელა იგრძნობთ, რომ ჯანი გემატებათ, ასევე აქედან გამომდინარე შრომისუნარიანობა, ენერგია, ორგანიზატორული მონაცემი, ეს ყველაფერი ნელ-ნელა უმჯობესდება. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ აი ამ წყალქვეშა დინებებს ჯერ კიდევ მიაქციეთ ყურადღება, იმიტომ რომ ფარულ მტრებს არ ძინავთ და მათი მხრიდან ჭორების, ინტრიგების წარმოჩენის ტენდენცია ჯერ კიდევ ამ კვირაში არის. ამიტომ ჯობია რომ ამ კვირაში მაინც ცოტა ენასკვილი დააჭირო და არ გათქვათ ინფორმაცია თქვენი გეგმების შესახებ, რათა სხვებმა ეს არ გამიყენონ თქვენს საწინააღმდეგოდ. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, აღნიშნოთ რომ აქ იქნებით ზედმეტად აქტიური, იმიტომ რომ ეს პროვოცირებას მოახდენს კონფლიქტებისა. აქ ურთიერთწინააღმდეგობები შეიძლება ამ შედეგად გაჩნდეს, მოშორნეები გააქტიურდებიან, ასევე შეიძლება გართულდეს ურთიერთობა დაუშვათ იგივე ჯგუფურ კოლექტიურ მუშაობის დროს, განსაკუთრებით მანდილოსნებთან. ასევე მოდით აღნიშნოთ, რომ შეცდომების დაშვების ტენდენცია მოიმატებს და ეს კიდევ პირდაპირ აისახება თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზე. აქედან გამომდინარე, ეცადეთ ასე, რომ აქტიურობა ცოტა შევამციროთ, ეს ერთი, ცოტა მეტად უკვე დავასვენოთ საკუთარი ორგანიზმი, მეტი დრო დაუთმეთ პარტნიორულ ურთიერთობებს, გინდათ საქმე, გინდათ ბიზნეს პარტნიორებს, იმიტომ რომ მათ დაჭირდება თქვენი მხარდაჭერა, რაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ აღნიშნოთ, რომ თქვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია გარკვეულწილად იფიქრეთ იმაზე, რომ უკვე ნელ-ნელა მოდის დრო, როდესაც თქვენ უახლოვდებით პერიოდს, რომელსაც ქვია დაბადების წინა პერიოდი. ამიტომ სადღაც აგვისტოსთვის უკვე დაგეგმეთ, როგორ დაისვენოთ და სად. იმიტომ რომ აქ უკვე თქვენს ორგანიზმს აშკარად დაჭირდება დასვენება. რაც შეეხება სასწორე ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, აღნიშნოთ, რომ აქ ენერგოტონუსი ნელ-ნელა უმჯობესდება. ეს ნიშნავს იმას, რომ გემატება ცოტა ენერგია, გემატება ცოტა განწყობა, გემატება კომუნიკაბელურობა, გონებამახვილობა და სხვა სასიკეთო ტენდენციები, რაც უდაოდ კარგია, მაგრამ ამავდროულად ზოგიერთ თქვენი მოქმედება შეიძლება აღმოჩნდეს კრიტიკის ფერხულში. ამასთან ერთად აღნიშნოთ ისიც, რომ თქვენ შეიძლება სულსტრაფობიდან გამომდინარე შეცდომები დაუშვათ და ამავდროულად ცოტა ავტორიტარული ელემენტები ხასიათისა მოიმატებს თქვენში. ამიტომ ეს გამოიწვევს არ მარტო შეცდომებს, არამედ გარკვეულწილად დაპირისპირებებს და კონფლიქტებსაც კი. მოშორნეებიც მეტად ისარგებლებენ ამ მომენტით, ან თქვენი დაბნეულობით, თუნდაც თქვენ და საწინააღმდეგო და აღნიშნოთ, რომ აი რაღაც თუ ქონდა ძველი რაღაც შეცდომები, ან რაღაც საიდუმლო მოქმედებები, ეს ყველაფერი შეიძლება ადვილად გამოვზაურდეს და ამან ძალიან ნეგატიური დაღი დაასვას თქვენს რეპუტაციულ, ასე ვთქვათ, მდგომარეობას. მაგრამ ამავდროულად ეს პერიოდი კარგი არისთვის, მაგალითად მეგობრული ურთიერთობებისთვის. აქ შეიძლება ახალი მეგობრული წრეც შეიკრას, ძველი ურთიერთობები ამაღლდეს. აქ კარგია ეს პერიოდი რეფორმებისთვის. აი დასახეთ რაღაც ახალი მეთოდოლოგია, ახალი მოქმედება. შეიძლება ახალი დასვენების ფორმა და ასე ან ახალ ადგილას დასვენება და შემდგომ რაც მეტი სიახლეები იქნება შემოტანილი თქვენ ცხოვრებაში, ახლებური ტანსაცმელი და ჩაცმულობა, ახლებური შეიძლება ვარცხნილობა, ინტერნეტთან რაც შეიძლება მეტი კონტაქტი, მაგრამ აქედანაც შეიძლება მიიღოთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია და გაიცნოთ საინტერესო თქვენთვის ადამიანები, ეს ტენდენციები აქ უდაოდ არის. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, აღნიშნოთ, რომ აქ სიტუაცია უკვე ცოტა იცვლება, იმიტომ რომ დედამიწის უარყოფით ენერგოველი და ახალმთვარეობა ამ კვირაში
ცოტა დაძაბავს ურთიერთობებს თქვენსა და მეგობრებს შორის, თქვენსა და კოლეგებს შორის. თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ კრიტიკის ქარცელში, ამიტომ ცოტა მეტი თავდაჭერა, ინტუიციაზე დაყრდნობა გმართებთ, რომელიც ზედმეტი შესაბამები არ დაუშვა და არ გადაამეტოთ საფასკო რეაქციებში. ამასთან ერთად აუშვეთ, რომ ირგვლივ ყოფი ადამიანები აკეუდებიან თქვენგან ძალიან სწრაფ აქტიურ მოქმედებებს. მაგრამ ამავდროულად ინტუიცია კარნახობთ აბსოლუტურად სუსხას. რო აქ საჭიროა მოცდა და არა სიჩქარე და ინტუიციაზე დაყრდნობით თქვენი მოქმედება იქნება გაცილებით სწორი. მაგრამ ამით თქვენ ძალიან აღიზიანებთ ირგვლივ ადამიანებს, რომელიც ითხოვენ პირიქით თქვენს აქტიურ და სწრაფ მოქმედებებს. ამიტომ აქ ესეთი შინაგანი ბრძოლა გექნებათ. გარედან ესე იგი მიდის ზეწოლა თქვენზე, შიგნით ინტუიცია კარნახობთ, რომ მარღის ჯერ ამის გაკეთება და რა უნდა ქნათ, რას გვქონდა ინტუიციას დაეხმოთ. ინტუიცია ამ შემთხვევაში ყოველთვის სწორია, ესეთი მოქმედება იქნება ყოველთვის სწორი და დროული. და აქვე აღმოჩნდით ისიც, რომ ამ შემთხვევაში კი ერთი რამ გაითვალისწინეთ, თუ თქვენ ინტუიციას დაეყრდნობით, მოქმედება იქნება სწორი, მაგრამ ამ შემთხვევაში დარჩებით ირგვლივ ყოფ ადამიანთა მხარდაჭერის გარეშე. აი ეს უნდა გაითვალისწინოთ მაშინ. ან შეიძლება მათი მხარდაჭერა გქონდეთ, მაგრამ ამავდროულად თქვენი ნამოქმედარი შეიძლება იყოს ადრეული, სულსწრაფი და რეალურად უფრო პრობლემური. აი ასეთ დილემის წინაშე დგებით. ამიტომ ინტუიციაზე დაყრდნობა მაინც და მხარდაჭერის გარეშე დარჩენა ამ შემთხვევაში უფრო გამართლებული იქნება. ამასაც გაუსვათ ხაზი. რაც შეეხება შვილ დოსნებს, თუმცა არჩევანი თქვენზეა, რასაკვირველია. რაც შეეხება შვილ დოსნებს, მოდი აღვნიშნოთ, რომ სიტუაცია აქაც იცვლება თქვენს ცხოვრებაში, უკვე ესეთი პოზიტიური შესაძლებლობები შეიძლება არ გქონდეთ როგორც წინა კვირაში. აქ უფრო მეტი იქნება კონკურენტული ბრძოლა, მოშორნების მოქმედება, ზურგს უკანა დაუშვათ ჭორები, ინტრიგები და ასე შემდგომ. და აქ მოგიხდებათ კბილები ზოგიერთ შემთხვევაში საკუთარი პოზიციების დაცვა, ესეც სერიოზულად. ამასთან ერთად საოჯახო პრობლემებმა შეიძლება ეჩინონ თავი. აქაც თქვენ აუცილებლად აღჭირდებათ როგორც ვერც 50-50 დროის ენერგიის თანაბრად გადანაწილება როგორც საოჯახო, ასევე პროფესიონალურ საკითხებზე, იმიტომ რომ ცალ-მხარეს თქვენს თუ გადაიხრებით, მეორე მხარე აუცილებლად აგზებოთ. თუ დააკელით მას დრო და თქვენი ყურადღება. ამასთან ერთად არის გამორიცხული შეიძლება მოგიხდეთ მეორე პარტნიორულ ურთიერთობებში საკუთარი ინტერესების დაცვა, რათა როგორმე დაასტაბილუროთ ამით საკუთარი პოზიცია და სწორი გზა იპოვოთ სოციუმში. თუმცა, აი მაგალითად მგზავრობისთვის, მოგზაურობისთვის, უცხოელებთან აქტიური კონტაქტებისთვის პერიოდი არ არის ცუდი, გამოკლებით ხუთშაბათი დღისა, რომელიც ახალმთვარეობა, დანარჩენი დღეები ხელს უწყობენ უცხოელებთან პარტნიორულ ურთიერთობებს, უცხოელების გაცნობას და გამომდინარე შემდგომ უკვე პარტნიორული თანამშრომლობის დაბევებას. აი ამ მხრივ ეს პერიოდი ნამდვილად არ არის ცუდი. რაც შეეხება თხის გაზ ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, აღვნიშნოთ, რომ თქვენ აქ მოგიხდებათ საკუთარ თავზე დამატებითი პასუხისმგებლობის აღება, რაღაც ორგანიზატორული საქმეების მოგვარება და ამასთან ერთად მოგეხდებათ პედაგოგიური მოღვაწეობაც კი. აქვე აღვნიშნოთ, რომ მატერიალური, ასე ვთქვათ, დანახარჯის ტენდენცია, მატერიალური პრობლემების ტენდენცია აქ საკმაოდ მაღალია და უფრო რთული იქნება ასევე სათანადო თანხების მიღება, რომელიც თქვენ გეკუთვნით. რთულდება ასევე პროექტების განხორციელება, მეტად თუ ახალი პროექტია. ამასთან ერთად თქვენ შეიძლება მოგეხდეთ რაღაც საკამათო ფინანსურ ოპერაციებთან დაკავშირებული საკითხების მოგვარება. მოგზაურობის დროს იყავით ძალიან ფრთხილი, იმიტომ რომ აქ შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის ტრაუმატული ტენდენციები და ამიტომ ამ მხრივ გმართებთ ყურადღება და ტრანსპორტი უნდა იყოს აბსოლუტურ წესრიგში. დაუშვათ, რომ ირგვლივ ყოფ ადამიანებთანაც ურთიერთობა ცოტა იზაბება. რაც მეტად ენას გბილს დააჭერთ, არ გათქვავთ ინფორმაციას თქვენი გეგმების, სურვილების შესახებ, მით უფრო მეტად წახულწინ. რაც შეეხება მერწყულებს, ისიც აღვნიშნოთ, რომ მერწყულთა ენერგოტონუსი ნელ-ნელა უმჯობესდება ამ კვირიდან, ყოველ დღე ნელ-ნელა მოგემატება ჯანი, ენერგია, შრომის უნარიანობა და ასე შემდგომ. მაგრამ პრობლემებიც იქნება საკმარისი, უკვე რასთან არის დაკავშირებული ეს პრობლემები იცით, ახალმთვარეობასთან, სისუარყოფით ენერგოველთან და მაკინან გამომდინარე, ამავდროულად მატულობს თქვენში გადამეტებული ლტოლვა, მოდი ასე ვთქვათ, თავგადასავლებისა და გართობისადმი. თან გინდათ, რომ აჩვენოთ ყველას, რა მაგარი ხარ და რა წარმოტებული და მოდი ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი დაკავშირებული იქნება რასკვლელა საკმაოდ დიდ თანხებთან და დიდ ხარჯთან, შედეგად შეიძლება დარჩეთ აბსოლუტურად ნოლზე, ძალიან მალე ფინანსური კუთხით. ამასთან ერთად, სხვა სახის დანაკარგების ტენდენცია მაღალია, რატო? იმიტომ რომ ჩქარავთ
და არასწორ კაპიტალ დაბანდებას აქვს ადგილი, არასწორი საყიდლები, რის შედეგად გრძნობთ, რომ აბსოლუტურად ყველა გადაიყარა უზარმაზარი თანხა. აი ეს ტენდენციები აქ როგორც თუნება ისე მოდის. და იღავით ყურადღებით ამის მიმართ. ამავდროულად მოგიხდებათ ამის გარდა წინასწარ განუსაზღვრელი გადასახადები ესეც მოვა, რაც ისეც დამატებით თანხებთან იქნება დაკავშირებით და აღნიშნოთ ისიც, რომ ამ გვალების დაბრუნებას მოგთხოვთ ზოგიერთი. ეს კიდე დამატებითი ხარჯია, ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ და ამ მნიშვნელოვანი იქნება აქ თქვენთვის უფრო გამოცდილი და კომპეტენტური ადამიანების რჩევების მიღება. რაც მეტად გექნებათ სტაბილური, ჰარმონიული პარტნიორული ურთიერთობა, გინდათ ბიზნეს საქმიან პარტნიორებთან, გინდათ სასწავლო პარტნიორებთან, მით მეტად იქნებით სტაბილური და პირიქით. თუ აქ დაიძაბა სიტუაცია, თქვენც იქნებით უფრო არასტაბილური და უფრო პრობლემური. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნავადებლებს სიტუაცია უკვე ესეთი შეიძლება არ იყოს როგორც წინა პერიოდში დაუშვათ, თუმცა ენერგოტონუსი ჯერ კიდევ მდგრადია, მაგრამ მოიმატებს კონკურენტული ბრძოლა. მოგიხდებათ არაერთ სიტუაციაში საკუთარი პოზიციების დაცვა და უფრო მძაფრ სიტუაციებში, თორე ცოტა უფრო ასე ვთქვათ, მცირდება თქვენი თავისუფლების კრიტერიუმი, თავისუფალი მოქმედების კრიტერიუმი. ამასთან ერთად საოჯახო პრობლემებმა შეიძლება იჩინონ თავისაც, მოგიხდებათ ასევე საკუთარი უფლებების დაცვაც კი. მეტი თავდაჭერა, მოთმინება, ინტუიცია გმართებთ ასევე კოლეგებთან ხელმძღვანელ თემართებაში, რათა აქაც სიტუაცია არ დაეძაბოს და ყურადღებაც უნდა ჯანმრთელობას მეთმოდა, სადღაც 24 რიცხვის ასე ვთქვათ ირგვლივ, სადაც უკვე ახალმთვარეობამ შეიძლება ასევე გარკვეული დაღი დაასვას თქვენს ჯანმრთელობას. ამ ხრივაც ვიღოთ ყურადღებით. ეს 12 ზოდიაქოს ნიშნის ასტრო პროგნოზია. ამ კვირის განმავლობაში საუბარი 21-27 ივლისის შუალედში მდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე. ეხლა ჩვენ აღნიშნეთ არაერთხელ თქვით 24 რიცხვი განსაკუთრებით ღაუსვით ხაზი და ზოგადი ასე ვთქვათ ტენდენციებიდან შემდეგ კვირისა შეიძლება ორი განსაკუთრებული დღე გამოყოთ, როგორც მნიშვნელოვანი. პირველი ეს არის 22 რიცხვი, ანუ ეს არის სამშაბათი დღე, 17 საათზე 31 წუთზე. მზე დატოვებს კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანს სამშაბათს და გადაინაცვლებს ერთი თვით ლომის ზოდიაქოში. ანუ ვინც უკვე 22 ივლისს დაიბადება 17 საათზე და 31 წუთზე, ის უკვე იქნება ლომის ზოდიაქოს ნიშანი. და 17 საათზე 30 წუთზე ჯერ კიდევ იქნებიან კირჩხიბები. ეს მშობლებისთვის, ვინც ეუდება აქ შვილებს, აი მათ საყურადღებო მინდა აღვნიშნო და რასაკვირველი ამის შედეგად 22 რიცხვიდან უკვე რაგნა ლომში გადადის, ლომი ცეცხლის სტიქია მოგეხსენებათ, ამიტომ რომ მეტად მოიმატებს ამ პერიოდიდან ადამიანებში ცეცხლოვანი ენერგია, აქტიურად მოქმედების უნარი, კომუნიკაბილურობა, გონებამახვილობა, სურვილი ლიდერობისა, საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღებისა და კარგი ორგანიზებული მონაცემების გამოვლინებისა. და 24 რიცხვი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ აქ ჩვენ გვაქვს ახალმთვარეობა. ახალმთვარეობა მოგხსენებათ მნიშვნელოვანი დღეა, როდესაც მზე და მთვარე ერთმანეთს ხვდებიან და ეს შეხვედრა მნიშვნელოვანია. რატომ? იმიტომ რომ როცა ხდება ესეთი შეხვედრა მათი ერთმანეთთან, აქ ძალიან იძაბება სიტუაცია, იმიტომ რომ აქ კონფლიქტები, სხვადასხვა სტუნებების, შესაბამის დაშვების, ალბათობა და ხასიათვალებადობის ალბათობაც კი მატულობს და არაფერი ახალი მშვენი სარისკო ხუთშაბათს ან 24 რიცხვში არ დავგეგმოთ. აქ ჯობია ძველი საქმე დაასრულოთ, ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ, არავითარ პროვოკაციებს არ აღვეთ. ჯანმრთელობას მაქსიმალური ყურადღება და ტრაუმატული ტენდენციების დღე, ამიტომ საჭესთან მაქსიმალური სიფრთხილე გმართებთ ასევე. ეს ზოგადი ტენდენციები. ახლა მოდით ცალკეული დღეები ვნახოთ და რას გვიქადიან ეს დღეები. აი ხვალინდელი დღე. ეს არის 21 ივლისის დღე, ორშაბათი დღე. და რა ხდება აქ? პირველ რიგში ღამის საათებს მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ღამე დუხს ქალაქი. ადრე ამას არ ვაცხადებდი საერთოდ, რომ ღამე ხალხს ეძინა, ეხლა მინდა გითხრათ, რომ ნახევარს არ ძინავს, უდაოდ. და ტრანსპორტიც აქტიურად მოქმედებს. ამიტომ მათ საყურადღებოდ ვინცაც უხდება ღამე სიარული, მithumetes ტრანსპორტით, ესე იგი მიმართულება დაკარგული მთვარე, ანუ ეგრეთ წოდებული უკურსო მთვარე ითხოვს ყურადღებას. ღამის 23 საათიდან ხვალ 53 წუთიდან ღამის პირველ საათამდე. აი ამ დროს ყურადღების ზედმეტად მოდუნების და ტრაუმულ ავარიული ტენდენციების შექმნის ალბათობა მოიმატებს. ამიტომ მეტი ყურადღება გმართებთ თქვენ. და ხვალ ძველი საქმედან შეიძლება სარგებელიც მიიღოთ. კარგი ამბავით შეიძლება გაიგოთ. საბუთებზე უმჯობესია ხელი ხვალ არ მოაწეროთ. ბიზნესის წამოწყებაც მაინდამაინც არ იქნება სასურველი ხვალ. მოერიდეთ მანქანის ზედმეტად სწრაფად მართვას. პარტნიორულ ურთიერთობებში კი მოიმატებს კომუნიკაბელურობა.
გონების ზედმეტი ინფორმაციის გადაღლაც არ იქნება სასურველი ნეგატიურ დახს დაასვავს თქვენ ძილის ხარისხს. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ფილტვები, ბრონქები, ხელები, მხრები. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი, ეს გავითვალისწინოთ და კიდევ ხვალ გაცივების ტენდენცია მაღალია. ამიტომ თუ იგზავნით რომ რაღაც ცოტათი ასე ვთქვათ გაგაჟრეალა და ცოტა შეგაცვია დროულად ცოტა ჩათვლით და წამლები შესაბამისი, იმიტომ რომ ალბათობა ახლა მე თუმეტეს როდესაც ხელა, ეგ ზოგი ორ პირზეა და ზოგი კონდიციონერს მეუშვებს თავს და შევა და გაცივების ტენდენცია იცოდეთ რომ ხვალ მაღალია. ასევე უჰაერო სივრცეებში ნუ იქნებით ხვალ და ასევე ზეგ. რატომ? იმიტომ რომ სუსტდება ფილტვების ზონა და ისედაც სასუნგ სისტემას უჭირს. ამ დღეებში და უჰაერო სივრცეში ყოფნა მით უმეტეს ამ პერიოდში კიდევ ძალიან დიდად თვითონს აძლევს თქვენს ბრონქებს და ფილტვებს. ამიტომ თამბაქოსთანაც ურთიერთობა ნამდვილად არ იქნება ახლა სასურველი. ყველაზე კარგია ხვალინდელი დღე ლომის და სასწორი ზოდიაქოს ნიშანთათვის. 22 ეს უკვე 22 ივლისი სამშაბათი დღეა, როგორც აღვნიშნეთ მზე გადადის 17 საათზე 31 წუთზე ერთი თვით ლომის ზოდიაქოში, რაც ნიშნავს ეს უკვე ჩვენ ვთქვით, რომ ამ პერიოდში მოემატებს აქტიურობა, ენერგიულობა, კომუნიკაბილურობა, გონება მახვილობა, ლიდერული ორგანიზებული თვისებების, ხოჭო სიყვარულისა და შვილებისადმი მიდრეკილება, კი პომპეზურობა ხასიათში, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ მოემატებს ნეგატივის ლომისა. სიზარმაცისადმი მიდრეკილება, მოემატებს რასკვილა სიჯუტე, მოემატებს პრეტენზიულობა, მოემატებს სულსტრაფობა, ფულის ხარათო ხარჯვა, ეგოისტურ დიქტატორული, ავტორიტარული პრინციპი დაუშვათ ცხოვრებისა, რამაც შეიძლება დაძაბოს სიტუაცია. ამიტომ დადებითი ლომის თვისებები მაქსიმალურად განმავითაროთ, უარყოფითი მაქსიმურ კონტროლ ქვეშ მოგწევთ, რომ უახლოეს ერთ თვეში ამ უარყოფით თვისებებმა ხელი არ შეგვიშალონ კომუნიკაციასა და წინსვლაში. და ასევე სამშაბათს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი იწყებს სამოქმედებას ღამის პირველ საათზე, გასვლას დღის 16 საათამდე 28 წუთამდე. ამ დროს ზღვალებს ქვეითად მოსაუბრებლებს სჭირდებათ ორმაგი ყურადღება, რათა ყურადღებობის ნიადაგზე ტრაუმატული სიტუაციების წინაშე არ აღმოჩნდეთ. დღე გეომაგნიტურია სამშაბათი, ამიტომ მიაქცეთ ყურადღება, რომ თუ აქ რაიმე პრობლემა შეექმნა, დავუშვათ თავის ტკივილები, უგონებობა და ასე შემდეგ, არც არის გასაკვირველი, იმიტომ ხა იცვლება ამინდიც, ხედავთ ხან წვიმს, ხან ძალიან ცხელა, ტემპერატურა მაინც მაღალია, ეს იწვევს ხშირად დაცემას წნევის ზოგიერთი ადამიანს და ამან შეიძლება რაღაც დისკომფორტი გამოიწვიოს. ამიტომ ყველა სახის დისკომფორტის შემთხვევაში, რასაკვირველია პირველ რიგში რაშვებით იზომავთ წნევას და აუცილებლობის შემთხვევაში იყენებთ წამპლის პროფილაქტიკას, ან მეტად ასვენებთ საკუთარ თავს. აი ეს ყველაფერი აუცილებლად სამშაბათს, ამასაც მიაქცევთ ყურადღება და ამით აღნიშნოთ კიდევ რა. აღნიშნოთ ის, რომ ამ პერიოდში სხვათა შორის შეიძლება ესეთი რამეც აღნიშნოთ, რომ თვითონ სამშაბათიც არის ცოტა, მოდი ასე ვთქვა, ტრაუმულ-ავარიული დღე. და ამ ხრივაც იყოთ ცოტა ყურადღებით. და თუ რაიმე კარმული ამ ფინანსური ვალი გვაქვს, აი სწორედ სამშაბათს შეიძლება ყოველივე ამან ახალი ძალით შეგვახსენოს თავი. შედარებით ჰარმონიულია სამშაბათი სასწორის მერწყულის ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულთათვის. და აქვე აღნიშნოთ, რომ კარგი აქვს საბუთების მოწესრიგება. რაც შეეხება პარტნიორულ ურთიერთობებს, აქ ცოტა ფლირტი გაძლიერდება და ჯანმრთელობის კუთხით სუსტება. ფილტვები, ბრონქები, კუჭი, მკერდი. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება ცხადია სასურველი. დადებითია ეს დღე მშილდოსანთათვის და მერწყულთათვის, ხოლო ნეგატიურია კუროს და კერჩხების ზოდიაქოს ნიშანთათვის. ეს რაც შეეხება სამშაბათს. ეხლა ვნახოთ უკვე 23 რიცხვი, აქ ჩვენ გვაქვს 4 შაბათი უკვე დღე და აქ რა მოვლენებია. პირველ რიგში აქ უნდა ვაკონტროლოთ აზრები და ემოციები. რაც შეიძლება დადებითად განიცვლოთ. წრეულმან გაუგებრობებს ნუ მიაქცევთ განსაკუთრებულ ყურადღებას. შესაძლებელია ქრონიკულმა დაავადებებმა ცოტა იჩინონ თავი, მოტყუების ტენდენცია ცოტა გაძლიერდეს, იდუმალი მოვლენების დღეც შეიძლება იყოს და რაღაც ისეთი საინტერესო გამოცხადებები ან სხვა იდუმალი მოვლენების წინაშე აღმოჩნდეს ზოგიერთ თქვენთაგანი. პარტნიორულ ურთიერთობებში მოემატებს გულახდილობა, სულიერი ერთიანობის შეგრძნება. და ამასთან ერთად საკვებრაციონში 4 შაბათს მეტად შევიტანოთ მოთუშული, ბოსტნეული, ხილი და ზღვის პროდუქტები, რაც ძალიან კარგ ზეგავლენას მოახდენს და გაზრდის ორგანიზმის იმუნიტეტს. ამასთან ერთად აღნიშნოთ, რომ ჯანმრთელობის კუთხით სუსტება 4 შაბათს. კუჭის ზონა, მკერდი, ღვიძლი და ნავლის ბუშტი. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი.
დადებითი ეს დღე თხისქას და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის. რაც ეხება ახლა უკვე ხუთშაბათს 24 რიცხვია. ხუთშაბათი, ანუ ეს არის ხუთშაბათი დღე, როგორც აღნიშნეთ, ახალმთვარეობა. ახალმთვარეობა ნიშნავს, რომ თან დღე გეომაგნიტურია ამავდროულად. თან აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი, ეს უკვე ღამის 4 საათიდან 53 წუთიდან საღამოს 19 საათამდე 30 წუთამდე გასტანს და აქ ზედმეტად დუნდება, ესე თითქმის მთელი დღის განმავლობაში ყურადღება ადამიანებს შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისა, რაც აქვს ძღოლებისა და ქვეით ატმოსფერულების განითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას. და ახალმთვარეობა ისე მძიმე კოსმოსური ენერგიების დღეა. მოგეხსენებათ, იმიტომ რომ მზის და მთვარის ენერგიათა შეერთება ხდება ლომის ზოდიაქოში, რაც მეტად განაპირობებს არასასიამოვნო შეხვედრებს, ეგოიზმს, აგრესიას, კონფლიქტების ტენდენციებს, შეცდომებს, თუნებებს, შეიძლება ჯანმრთელობის გაუარესებას ქონდეს ადგილი, განსაკუთრებით ყურადღებით იყავით გულსიზარღვანი სისტემის მიმართ, საუნა იგივე დაუშვათ, აბანო იგივე დაუშვათ, თუნდაც სოლარიუმი, სიმძიმეების აწევა, ეს ყველა ამოსჯობია ყველაფერს განსაკუთრებით მოვარიდოთ თავი ამ პერიოდში. ახალ საქმესაც ნუ დაიწყებთ და აუნიშნოთ ისიც, რომ ზედმეტად იჩვიანი ნუ იქნებით. ამასაც მეგცეთ, აქ კარგია ლოცვა და თან დალოცეთ ყველა სხვა. აი ეს კი, ეს კარგი არ ვარ გაყიდვა, ზედმეტად ფულის ესხება, გასესხება. ხორცეული საკვების მიღება და ალკოჰოლის სასმელების მიღება 24-ში. არ იქნება არანაირად სასურველი. არანაირი აზარტი, მათ შორის საჭესთან. არანაირი აზარტული თამაშები. ეს ყველაფერი 24-ში იგრძალება. კულტურულ გასართობი ღონისძიებები უნდა ზედმეტი ასეთი აზარტის გარეშე კი ბატონო, ეს მისაღებია. სუსტება, გულსიზარღვანი სისტემა ხერხემალი, ოპერაციების ჩატარება ორგანოთა მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა, ხუთშაბათს არ იქნება სასურველი. ყველაზე კარგია ხუთშაბათი კუროს, კერჩხების, ქალწულის და მორიელის ზოდიაქოს ნიშანთათვის. ეხლა რაც შეეხება უკვე პარასკევს 25 ივლისია გეომაგნიტური დღეა და იცით თქვენ გეომაგნიტური ჩვენ გვექნება ასევე კიდევ შაბათი ანუ ესე იგი ყურადღება ხუთშაბათი პარასკევის შაბათი ზედიზედ 3 გეომაგნიტური დღეა როცა ზედიზედ ეს დღეებია ძალიან უჭერთ მათ შორის მათ ვისაც აქვს პრობლემები გულსიზარღვან სისტემასთან ნერვულ სისტემასთან ასევე მოხუცებს ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება რაღაც დისკომფორტი შეექმნათ პირველ რიგში წნევა და შესაბამისი პროფილაქტიკა ანყავით ან დაუშვათ იგივე წამლებით. და 25-ში პარასკევს მიაქცევთ ყურადღება მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს 18 საათიდან 33 წუთიდან 18 საათამდე 54 წუთამდე გასტანს იგი. ანუ 20 წუთის განმავლობაში იქნება, მაგრამ მოგესალმებით, რომ ეს 20 წუთის სავსებით შეიძლება საკმარისი იყოს იმისთვის, რომ თუ აქ ადამიანი საჭესთან მოდუნდება, შეიძლება ადვილად აღმოჩნდეს ტრავმატული სიტუაციის წინაშე. სავსებით საკმარისია ეს დრო. ამიტომ ქვეით ატმოსფერულებს და მძღოლებს ამ პერიოდში ჭირდებათ ორმაგი ყურადღება და სიფრთხილე. და ეცადეთ პარასკევს ვალები და გადასახდელები დროულად დაფაროთ. აქ მაღალია გადაღლის, გაუგებრობის, ილუზიების ალბათობა, ახალი გეგმები თუ დაისახა, აუცილებლად უნდა გასაიდუმლო ეს ყველაფერი გაასაიდუმლოეთ და პარტნიორ ურთიერთობებში მოსავალნელია მნიშვნელოვანი ცვლილებები. აქ შედეგიანია თვალების, ნერვული სისტემის, ვენების მკურნალობა. მოვარიდოთ ცხიმიან საკვებს. აი ეს ნამდვილად არ ექნება კარგი. ჯანმრთელობას რაც შეეხება სუსტება, გულსიზარღვანი სისტემა, ხერხემალი, ოპერაციების ჩატარება მათთან მიმართებაში არ იქნება სასურველი. ყველაზე კარგია ეს დღე ვერძის, ტყუპების, ლომის და სასწორის ზოდიაქოს ნიშანთათვის. და რაც შეეხება უკვე შაბათ დღეს, ეს არის 26 ივლისი, აქაც გეომაგნიტურია და რა უნდა გქნათ იცი დისკომფორტის შემთხვევაში წნევას იზომავ და შესაბამის ღონისძიებებსაც მოაყოლებთ ამას თუ იქ წნევის პრობლემა იჩენს თავს და მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს მიათხოვთ ყურადღება. ესე იგი შაბათს ეს პერიოდი გვეწყება 15 საათიდან 23 საათამდე 58 წუთამდე გასტანს. აი ამ დროს ზედმეტად დუნდება ყურადღება ადამიანებში, რაც შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისა, რაც ითხოვს ამ დროს განსაკუთრებულ ყურადღებას ძღოლებისა და ქვეით ატმოსფერულებისგან. და შაბათს ყურადღებით ადევნეთ თვალი მიმდინარე მოვლენებს. ახალი იდეების რეალიზაცია ცოტა გართულდება. მოიმატებს ხასიათშიც და აგრესიულობა, ამბიცია, პარტაუნობა, სიზარმაცე, სიჯუტე, ეგოიზმი, უღაერათობა ეს ტენდენციები არის.
და აღნიშნოთ, რომ კარგია ეს დღე მაგალითად სწავლისთვის, გათბობის სისტემის დასამონტაჟებლად ან გასაკეთებლად თუ პრობლემები აქვს მას, რომანტიკული წყვილებისათვის, ახალი ნაცნობობისთვის, ნერვული სისტემის და ვენების კურნალობისათვის, კულინარიისათვის. და მოვერდოთ აქაც სოლარიუმს აბანოს ფიზიკურ გადაღლას სიმძიმეების აწევას. აქაც ცოტა გავართხილდეთ გულს. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება გულსის ძარღვანის სისტემა, ხერხემალი, ცხადე ოპერაციების ჩატარება მათთან მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა, შაბათს არ იქნება სასურველი. ყველაზე კარგია ეს დღე ჩილოსანთათვის და მერწყულთათვის. და რაც შეეხება 27 რიცხვს, 27 ივლისის უკვე კვირა დღეა. კარგია იგი საყოფაცხოვრებო საქმეებისთვის და საკითხებისთვის, ნუ განმარტოვდებით, მოემართებს აქ შრომის უნარიანობა, ჭორების გავრცელების ტენდენცია, პრეტენზიულობა, ზოგადად კარგი დღეა ვაჭრობისთვის, სილამაზის სალონების მოსანახულებლად, ხელსაქმისა და კულინარიისათვის, კარადების გასაკეთებლად და მოსაწყობად, შედეგიანი ღვიძლის, ლიმფური სისტემის, ტერფების, თვალების კურნალობა. და ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ნაწლავთა სისტემა, ელენთა კუჭკუჭე ჯირკვალი. პოზიტიურია შემდეგი კვირა თხისქას და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის და შემდეგ კვირას ჩვენ უკვე ერთმანეთს დავემშვიდობებით გვექნება ესე დასკვნითი გადაცემა ამ წლის პირველი ნახევრისა. ეს ის ტენდენციები, რომელიც მოსულნელია შემდეგი კვირის განმავლობაში. ეხლა აქვე მოდით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ არის გამოსული კვლავ ჟურნალი შენი ჰოროსკოპი, სადაც არის უამრავი ინფორმაცია, მათ შორის ყოველთვიური ასტროლოგიური პროგნოზი ცალკეული ზოდიაქოს ნიშანთათვის, მიმართულება და კარგული მთვარის პოზიცია რას ნიშნავს და რომელ პერიოდებში გვაქვს და უამრავი სხვა ინფორმაცია გაქვთ აქ. ამის გარდა დიდი ჟურნალი ჰოროსკოპი იცით თქვენ ამის შესახებ, აქაც უზარმაზარი ინფორმაცია. საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი ამ წლისა, ცალკეული გრაფიკული გამოსახვა დედამიწის გეომანტიისა და ახსნა განმარტება. ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების 2025 წლის ასტროპროგნოზი, როგორც დასავლური, ასევე აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნების და მიხედვით და ყოველდღიური მთვარის ასტროკალენდარი. შესაბამისი რეკომენდაციებით. შეგნით კი დაინახავთ თელ კოჰორტას, ასე ვთქვათ, სურპრიზები. პირველ რიგში ასეთი კალენდრები, მაგალითად, ეს არის პატარა ჯიბის კალენდარი. და ჯიბეს ჩაიდებ და თითოეულ ეს ერთი ნიშნის არის. მაგალითად, ამ შემთხვევაში ეს მორიელის ზოდიაქოს ნიშნის არის და აქ აღწერილია აი მორიელის ყველა თვის წლის განმავლობაში ყველა თვეა და ამ თვეებში ჩასმული გაქვს დადებითი უარყოფითი დღეები, ახალი მთვარე, სამსვე მთვარე და შემო. ეს ყველაფერი აქ აღწერილი და ამას წაიკითხოთ. ამის გარდა იცით, რომ აქ არის ასევე სხვა სახის ამ ჟურნალში დევს ასევე ბიზნეს შემოქმედებითი სასკოლო კალენდარი და სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი, სადაც აღნიშნულია ეს დღეები, როდესაც ამა თუ იმ ოპერაციის ჩატარება ამა თუ იმ ორგანოსთან ამა თუ იმ დღეებში არ იქნება სასურველი და აი რა დღეებია, ამას ყველაფერს აქ წაიკითხოთ. ამიტომ იმ დღეებში ჯობია რომ ოპერაცია არ ჩაიდოს, სადღაც არის 2 დღე, მეტი არ არის. ამიტომ იმ 2 დღეში ჯობია ავარიდოთ ამა თუ იმ ოპერაციას თავი, რომ მე ეს არ გართულდეს. და ასევე მოდით დავუშვათ დიდი ასტროკალენდარი, სადაც 12-ვე ზოდიაქოს ნიშანია უკვე ერთად შეკრებილი და მათი დადებითი უარყოფითი დღეები წლის განმავლობაში თვეების და მიხედვით დალაგებული ახალი მთვარე, სამსვე მთვარე, მზის და მთვარის დამნელებები, მათი მნიშვნელობები. ანუ აი ინფორმაციით უკვე სერიოზულად იქნებით ასე ვთქვათ აღჭურვილი, ანუ გაფრთხილებული და შეერაღებული და თუ დავუშვათ ეს ყველაფერი მაგსანებად შეიძლება ბიბლსის მაღაზიებშიც ნახოთ, შეიძლება მაგნიტის მაღაზიაში, შეიძლება ნებისმიერ იგივე თუნდაც პრესის ჯიხურებში შეტანილია რესპუბლიკის ფარგლებში, მაგრამ ზოგან არ ვიცი რაღაც საბოტაჟის შედეგად არ არის და თუ არ არის ამ შემთხვევაში შეეხმიანეთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 597-1599-77. ვიმეორებ 597-1599-77 და უკვე სახში მიტანით, მიიღებთ ამ ჟურნალებს და გექნებათ ეს ინფორმაცია თქვენს. ეხლა რაც შეეხება უკვე დანარჩენ თემებს ამ კვირისა, ნუ მოითამაშოთ, რომ ვისაც აქვს საქმე ბიზნესთან დავშვა და შემდგომ, რასაკვირველი ამ პერიოდში უნდა იყოს ცოტა ფრთხილი. ფრთხილად, რატო? იმიტომ რომ ჯერთი დედამიწის უარყოფითი ერგოველია, მეორე ის არის ფაქტორი, რომ მერკური, აჩვენის მოლაპარაკებების მმართველი პლანეტა და გონების უკუმავალია და ხელს უშლის ახალი იდეების რეალიზაციას და მოლაპარაკებებს და მოგზაურობასაც კი ტრანსპორტირებას, მოდი ასე ვთქვათ. ამასთან ერთად აქ ჩვენ გვაქვს ასე 24-ში ახალმთვარეობა, რომელიც არის ყოველთვის პროვოკაციული, რთული დღე და აქ კონფლიქტების დაპირისპირების ტენდენცია, ჯანმრთელობის გაუარესების ასევე საკმაოდ მაღალი. ამიტომ
ეს კვირა ცოტა ყურადღებით რა, იმიტომ რომ რისკი სხვადასხვა დანაკარგებისა, კონფლიქტებისა, მათ შორის ბიზნეს და ფინანსებთან დაკავშირებულ სფეროებში მაღალია. ამ თვე მოქმედად ძალიან ფრთხილად. ან იქნებ ცოტა ხნით შეიკავოთ თავი. იქით კვირამდე ყოველ შემთხვევაში. ეს იქნება უფრო უპრიანი. ასევე ვისაც აქვს სურვილი მგზავრობა მოგზაურობისა, მათ საყურადღებოდაც მინდა თქვა, რომ ცოტა ავარიული, ტრაუმული დღეებია. ეს კვირა. ამიტომ ცოტა იღავით ყურადღებით. თუ ახლა რაღაცა განსაკუთრებული არ არის, უმჯობესია რომ მგზავრობა მოგზაურობისგან თავი შეიკავოთ. თუ აუცილებელია, მაშინ ორმაგად ყურადღებით იღავით. გზაში არ აყვეთ პროვოკაციებს, იმიტომ რომ ბევრი იქნება ეგზალტირებული თქვენს გარდა, ერგლიყოფთა შორის და ასევე ტექნიკურად უნდა იყოს გამართული მანქანა. რომ აქ კიდევ რაიმე სახის პრობლემები არ წარმოიქმნას. რისი ტენდენცია არის? რაც შეეხება პირად ურთიერთობებს, აქაც ყველას ვთხოვ, ამ ნეგატიურ ენერგოველთან დაკავშირებით მოვერიდოთ ყველა სახის კამოც, პრეტენზიულობას და გინდა თუ არა საკუთარი, ასე ვთქვათ, მართებულობის, იდეის მართებულობის, მოქმედების მართებულობის დამტკიცებას, ურთიერთობათა გარჩევას. ეს დასრულდება ძალიან ცუდად, მათ შორის შეიძლება გაშორებითაც. ამიტომ ამისგან თავი შევიკავოთ. ამ მხრივ ეს კვირა საკმაოდ რთულია. ეხლა ვისაც აქვს მაგალითად დასახული მკურნალობის დაწყება, აი მათ საყურადღებოდ მინდა აღნიშნო, რომელი ესეთი დღეები კარგი. მკურნალობის დასაწყებად, მაგალითად მე აღნიშნავდი 27 რიცხვი, მაგალითად კვირა დღე. ყველას ჯობია ალბათ მაინც ეს დღე. არ ვარგა 24 რიცხვი. დარჩენილი დღეები, საშუალოა შეიძლება ესე ვთქვათ. რაც შეეხება სამსახურის შეცვლის მხრივ, 22 რიცხვი კარგია და 27. არ ვარგა 24 რიცხვი და ცოტა თავი შევიკავოთ ასევე 21-ში. რაც შეეხება ხელშეკრულებების დადებას, აქ კარგია 22 ივლისი, შემდგომ ასევე კარგი იქნება 26 ივლისის დღე, არ ვარგა 24. ქორწინების თვალსაზრისით მოდი ავუშვათ, რომ აქ დავუშვათ ქორწინების მხრივ ცოტა დღეები რთულია, შეიძლება ესე ვთქვა და თუ მაინც ისე 22, 23 მაქსიმუმ ეს დღეები ავირჩიოთ 24 არა კატეგორიულად, მოდი ესე ვთქვათ. დარჩენილი დღეები, ისე რა. ბინის ყიდვა გაყიდვისთვის და ახალ ბინაში გადასვლისთვის ისევ 23 რიცხვი, შემდგომ 25, 27 შეიძლება ეს რიცხვები გამოიყენოთ, 24 არა. ბინის მშენებლობისთვის, სარემონტო სამუშაოებისთვის 21, 22, გამოიყენოთ 25-იც, არ ვარგა 24. რაც შეეხება მსხვილ საყიდლებს, აი ამ კუთხით გამოიყენოთ ასევე და თან უბრალოდ კარგად უნდა იყოს მოფიქრებული ეს საყიდლები. აქ შეგვიძლია ჩვენ გამოიყენოთ 25-26 ივლისის დღეები, არ ვარგა 24. და სასამართლო პროცესებისთვის კარგია 22 რიცხვი, ასევე აღმოჩნდეთ 25 და 26-იც, 24 არ ვარგა. ეს ტენდენციები გავითვალისწინოთ ამ პერიოდში, ვისაც აქვს ახლა თმების შეჭრის სურვილი, მათ საყურადღებოდ მოდით აღნიშნოთ, რომ ყველაზე კარგი დღეები იქნება 25 და 26 თმების შეჭრისთვის. სხვა შორის 27-იც არ იქნება ცუდი, უნდა ერთი რამ გავითვალისწინოთ 27-თან, მაგრამ თმების შეჭრის მოვლისთვის 25-26 ჯობია. 27-ში რა ხდება? აქაც შეიძლება ყველაფერი ნორმალურად წარმართოს, უბრალოდ 27-ში შეჭრილი თმები გაითვალისწინოთ, რომ შემდგომ ნელა გაიზრდებიან. აი ეს ტენდენცია აქვს 27 რიცხვს. რაც შეეხება ახლა უკვე საფინანსო, მოდი ესე ვთქვათ, რიტუალებს, ისიც ეს რიტუალები რომისობისას თქვენ შეგეძლიათ ამა თუ იმ მოქმედებით მოიზიდოთ ფინანსური ეგრეგორი ან მოხდეს მისი განზიდვა და აი რა ტენდენციები აქვს მოსალოდნელი ამასთან დაკავშირებით. უახლოესი 1 კვირის განმავლობაში. 21-ში ხვალ 21 ივლისს კარგია ვალის დაბრუნება, სარკის და საავადმყოფო ნივთების შეძენა. ეს მიუხედავად იმისა, რომ აქ ფულს დახარჯავთ, მე ორი იმდენი შემოგივთ. მაგრამ არ შეიძლება ხვალ რა საკუთარი ფულის გადათვლა. ეს პირიქით მერე წაიღებს ძალიან დიდ თანხებს. 22 ივლისს სხვებისთვის დახმარების გაწევა. კი ბატონო, ძალიან კარგი, მაგრამ არ ვარგა ფულის ვალში გაცემა ან აღება, კრედიტის აღება. აი ეს იგზალება 22-ში. 23 აქ კარგია ძვირფასეულობის ლომბარდში ჩადება და არ ვარგა საკუთარი ფულის გადათვლა. 24 ივლისს კარგია ფულის ვალში აღება გაცემა, კრედიტის აღება, მაგრამ არ ვარგა კაპიტალ დაბანდება. 25 ივლისს კარგია ნებისმიერი ქველმოქმედება,
არ ვარ გაზრფასოლობის ლომბარდში ჩადება. 26 ივლისს კარგია სარკის შეძენა, საფულის შეძენა, საგუტარი ფულის გადათვლა, ეს მოიზიდავს თქვენ და ფინანსურ ეგრეგორს, მაგრამ სხვის საფულეში ნუ ჩაიხედავ თქვენი საფულედან წავა მაშინ თანხა. 27 ივლისს შემდეგ კვირა დღეს აქ არ ვარ საათის შეძენა. აი ეს რიტუალები გავითვალისწინოთ. ეხლა ვისაც აქ ფარველ ანგელოზთან ურთიერთობა და უნდა რომ თხოვნით მიმართოს მას. აი ეხლა გეტყვით რომელ პერიოდებში, რომელ დღეებში არის ყველაზე კარგი დრო, რომ თქვენ დაუკავშირდეთ თქვენს ფარველ ანგელოზს, მიმართოთ თხოვნით და თუ ეს თხოვნა ადეკვატურია იმისა, რასაც იმსახურებთ, თქვენი კარმული მისიის შესრულების კუთხით, იმიტომ რომ ეს არის უმთავრესი სამყაროსთვის, მაშინ საგისრულდება. თუ არა და ფარველ ანგელოზი გაიგებს, მაგრამ არ აგისრულებთ, იმიტომ რომ თუ თქვენ ეს არ გეკუთვნით, თქვენ ამას ვერ მიიღებთ. ამაზე სხვათა მეკითხებია, რას ნიშნავს არ მეკუთვნის. ამაზე ცოტა ხანში გესაუბრებით, ახლა ცოტა ვცვლად. ჯერ გითხრათ აი ეს პერიოდები. ხვალ 21-ში, ანუ ივლისის 21 რიცხვი ორშაბათს, ანგელოზის საათი იწყება დილის 10 საათიდან 14 წუთიდან 11 საათ დილის 11 საათამდე 7 წუთამდე. აი ამ მონაკვეთში უნდა მოვასწროთ თხოვნა. 22 ივლისს სამშაბათს დღის 13 საათიდან 15 წუთიდან დღის 14 საათამდე 10 წუთამდე. 23 ივლისს ოთხშაბათს დღის 12 საათიდან 30 წუთიდან დღის 13 საათამდე 27 წუთამდე. 24 რიცხვში დღის 11 საათიდან 45 წუთიდან დღის 12 საათამდე 40 წუთამდე. 25 ივლისს ანგელოზის საათი იწყება 14 საათზე 40 წუთზე, გასტანს 15 საათამდე 5 წუთამდე. 26 ივლისს შაბათს 15 საათიდან 10 წუთიდან 16 საათამდე 7 წუთამდე და 27-ში 10 საათიდან დილის 44 წუთიდან და 11 საათამდე დილის 37 წუთამდე. აი, ეს არის ანგელოზის დრო. ამ პერიოდში რა ხნითაც გინდათ, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ უკვე გახვიდეთ კონტაქტზე, თხოვოთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, თუ ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გეკუთვნით, ამას მიიღებთ. ეხლა მოდი აღვნიშნოთ ასე, რომ აი ხშირად მეკითხებიან ამას, რომ აი რას ნიშნავს ეს გეკუთვნით. ვეცდები ახლა ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ეს არის ამას ტყომებია დაწერილი. უზარმაზარი ინფორმაცია, ამიტომ ძალიან ძნელია მოკლედ ამისაზე, მაგრამ დროის უკმარისობის გამო ესე ვეცდები რომ რას ნიშნავს, რა გეკუთვნით და რა არ გეკუთვნით. არსებობს ეგრეთ წოდებული კარმული კოსმიური მისია. აი ჩვენი პირადი ჰოროსკოპის შედგენა სწორედ ამას ემსახურება პირველ რიგში. კოსმიური მისია რას ნიშნავს? ადამიანი თვლის, რომ იგი მოდის მხოლოდ იმისთვის, რომ დაუკვატა გიმუშაოს, ფული შემოიტანოს, იქ ოჯახი, გამოკვებოს, შვილები და შეგო. ეს მნიშვნელოვანია, ოღონდ ეს არ არის მთავარი. აი რა არის პარადოქსი. ადამიანს გონია რომ ეს არის მთავარი და ეს არ არის მთავარი. მთავარი არის სული. ადამიანის სული არის ერთადერთი, სადაც არის უფლის, ასე ვთქვათ, მადლი. ამიტომ მთავარი არის რა? სულმა განიცადა თუ არა ევოლუციური ზრდა თქვენი ცხოვრების განმავლობაში. თქვენი მოქმედებებით, ხო? თქვენი მოქმედებები რას ნიშნავს? თქვენი მოქმედება, სიტყვა, აზრი, ემოცია, მოქმედება. ეს ენერგოვიბრაციული მოხდებია. და ეს სიტყვა, აზრი, ემოცია, მოქმედება შეიძლება იყოს პოზიტიური, სასიკეთო და ნეგატიური. რა სწავლეთ? რამდენი გაქვს პოზიტივი, რამდენი გაქვს ნეგატივი, ხო? ეს ყველაფერი გიბრუნდებოდ უკან. ადამიანს გონია რომ რასაც ფიქრობს, აი ეს ფიქრის აზრი გამოდის და სადღაც მიდის სამყაროში. ეს ტყუილია, არ დაეჯეროთ. ეხლა შემოგარგებო, ძალიან ბევრს გონია რომ მე მარტო, ასე ვთქვათ, ასტროლოგიის სფეროში ვარ და მე უნდა მელოსაში ჟურნალისტებსაც აქვთ ეს იდეა ფიქსი. რომ ჩემთან უნდა ელაპარაკონ მარტო ვარსკვლავებს. ამ დროს შემოგარგებო, სანამ მე ასტროლოგიაში მოვიდოდი, მე ვიყავი ოშო რაჭინაშის მოსწავლე, გავიარე უზარმაზარი ეზოთერული სკოლა, მოდი ასე ვთქვათ, სადაც კოსმოგონიასაც კი ვსწავლობდით. და აღარ ვამბობ იმაზე ასტროლოგიას, ქვია კოსმობიოფსიქოლოგია, მეცინება ხოლმე ფსიქოლოგების რჩევებზე ვიდავითრა და როცა ჩემთან ფსიქოლოგები მოდიან, უნდა ნახოთ რა მდგომარეობაში არიან და როცა ვამთავრებთ საუბარს, ერთადერთი დაფიქრებული სახე აქვს და ერთ-ერთი კითხვა აქვს. ეს ჩვენ რატო არ ვიცი და რატო არ გვასწავლიან ფსიქოლოგებს? ერთ-ერთი კითხვა აქვს, მეტი არაფერი. იმიტომ რომ ხშირად მეუბნებიან, ხშირად არ მოდიან. ჩემი ეშინიათ, აბსოლუტურად ჩემი კი არ ასტროლოგიის ეშინიათ და კარგად ზნობენ ფსიქოლოგები, რომ ეს გაცილებით უფრო ღრმა არის, ისე როგორც ლაოძი უფრო ღრმა იყო ვიდრე კონფუცი და ერთადერთხელ შეხვდნენ ერთმანეთს და კონფუციმ როგორც კი იქიდან გამოვიდა ერთ-ერთი უთხრა თავის მოსწავლეებს, ეს კაცი მეტად არ დამენახოთო. ამ დროს კონფუცის უმამრავი წიგნები ჰქონდა წაკითხული, ლაოძის არც ერთი. მაგრამ იგრძნო რომ ლაოძე გაცილებით ღრმა არის და უფრო ახლოა უფალთან და ამის შეეშიდა. ასევე არიან სწორედ ფსიქოლოგები,
როცა ასტროლოგებთან აქვს საქმე, ძალიან კარგად ზნობენ, რომ იქ გაცილებით მეტი სიღრმეებია, მათ შორის ფსიქოლოგიური საწყისების. და მე მეუბნებიან კაცო, რომ ეს ჩვენ რატო არ ვისწავლით, რატო არ გვეუბნებიან და მეუბნებიან იგივე ფსიქოლოგები, რომ მე ახლა ჩემ თავს აქედან გაცილებით უკვე გავუგე, ვიდრე მთელი წიგნები და მთელი ეს 5-6 წელი რამცაც ვისწავლი იქ. მიხდით რა ხდება? ამიტომ ჩემო კარგებო, უფრო მეტიც მე გავიარე ტრადიციონის და ციგუნის სკოლები, ჩინური, სფერო, მათ შორის ფილოსოფიისა და იგივე მათი ფსიქოლოგიური პრინციპების არა ძალიან მნიშვნელოვანი ბერმა არის ამის შესახებ. ამიტომ იქ არის უზარმაზარი სკოლა. მე იქედან მოვედი ასტროლოგიაში, იმიტომ ჩემი ხედვა ასტროლოგიური ვარსკვლავური პრინციპების აბსოლუტურად სულ არის. როცა მესმის ხოლმე აი ეს საუბრები მათი, როგორ დავამშვიდოთ ვინი, როგორ გავაჩეროთ ჩვენი გონება, რომ გამოჭავთელდეთ, ну ახლა სასაცილოდ არ ყოფნის ხოლმე რა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი კარგად ჩანს, რომ წიგნებიდან არის გადმოწერილი, ვიღაცის მიერ იქ რაღაცა მოფიქრებული, ლამაზი ფრაზეოლოგია და ამ დროს ძალიან შორსაა სიმართლისგან. და სიმართლე არის ძალიან ესეთი, როგორ გითხრათ, აი ძალიან ახლო ჩვენთან, მაგრამ ამისთვის გაგებაა საჭირო. ამას მე ყველაფერს ყვები, როცა პირადი კონტაქტი გვაქვს პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით ადამიანებთან. და რას ურჩევ, ესე უკვე ცალკე საკითხებია. ეხლა მოდი ამშვიდ, რომ როცა ადამიანს აქვს ამ ქვეყანაში მოსვლის უფლება, მას ეწერება აუცილებლად პირად ჰოროსკოპში ეს კარგად ჩანს. არც ერთმა ფსიქოლოგმა, ფილოსოფოსმა და სხვა რელიგიურმა მოღვაწემ ეს არ იციან. ეს არის ასტროლოგიის პრივილეგია. რატო ავირჩია მე ასტროლოგია და არა ფენშუი ან ნუმეროლოგია ან ისე ყველას პატივს ვცემ, მაგრამ ესეთი მრავალფეროვანი, ესეთი ღრმა არც ერთი არ არის. მოდი ეს ვქოთ, ამდენ კითხვაზე პასუხს არც ერთი არ მოგცემ. როცა ადამიანი მოდის ამ ქვეყნად, მას აქვს გარკვეული კოსმიური მისია. ანუ გარკვეული ახალი თვისებების გამოვლენის აუცილებლობა, რითიც იგი იმაღლებს თავის ვიბრაციულ მუხტს და ზევით წევს თავის სულს, ამაღლება ხდება და უარყოფით თვისებების აღმოფრა. უარყოფით თვისებები მას დაბლაწევენ. ან ვარუწყობენ ხელს სულის ევოლუციურ ზრდას. და რას მოთხოვს სამყარო თითოეულ თქვენ შაგანს და ჩვენთაგანს ცხოვრების ბოლოს? კითხვა ექნება ერთი: რა გააკეთეთ სულის ევოლუციური ზრდისთვის? თქვენ თუ უპასუხებთ, გქონდა ამდენი ფული, სახლი, მანქანა, ჩაცმულობა, თანამდებობა, ბავშვები და არ აინტერესებს ეს კოსმოსი საერთოდ. გესმით, ეს სულ არ აინტერესებს. მას აინტერესებს ერთ-ერთი რამ. კარგი, აი ეს რასაც თქვენ ჩამოთვლით. ამა ყველაფერი ხელი შეუწყო ამა ყველაფერმა თქვენი ევოლუციის სული ზრდას. თუ ხელი შეუშალა მას. იგივე ბავშვებმა, ოჯახმა, იგივე დავუშვათ თანამდებობამ, თუ ხელი შეუშალა თქვენს ევოლუციურ ზრდას, თქვენ ხართ სამყაროსთვის ნული. არაფერი არ გაეკეთებიათ, ესე თქვენ ვერ გაიგეთ რისთვის მოხდით. ამიტომ გექნება ჯანმრთელობის პრობლემები, მერე საოჯახო პრობლემები, კარმული პრობლემები და ასე შემდგომ. თუ ვერ გაიგებთ რატო? ხო? კოსმიურ მისიაში არის პირდაპირ ჩაწერილი რა თვისებები აუცილებელი, რა თვისებები არა, რა გზით უნდა ვიაროთ, გიწერიათ იქ უცხოეთი, ესე იგი აუცილებლად უნდა წახვიდეთ უცხოეთში. თან იმ ქვეყნებში რომელიც გიწერიათ. აი ეს არის წარმოდის, გიწერიათ სამშობლო, ესე იგი აუცილებლად სამშობლო სამწაულში უნდა ჩადგეთ. ესეთი ადამიანები პირიქით ხშირად გაურბიან სამშობლოს და გარბიან უცხოეთში. თავის მისიას ვერ ასრულებენ და მერე ვერ იგებენ, რატო არ არიან მაგრები უცხოეთში და რატო ჩამოდიან მერე აქ ყურს ჩამოყრილებენ. მეხუთით, აი 1000 დეტალია, ესეთი ახლა უბრალოდ ამის დრო არ არის, ეს სათითო და აღწერო და აღნიშნო და ადამიანის კოსმიურ მისიაში მას აქვს პირადად ჰოროსკოპში მფარველი ანგელოზი, მას აქვს ასევე მაცნობელი ძალა კოსმიურ მისიასთან ერთად, რომელიც ზუსტად მეტყველებს რა თვისებების გამოვლენით იგი აძლიერებს მფარველ ანგელოზს, რა თვისებებით აძლიერებს შავ ენერგიას და იბინძურებს სულს, ხო? მთელი აქ კომბინაცია უამრავი ჩამოთვლილი, რით შეიძლება ამის გაძლიერება და იმის დაშოშმინება. აი როცა ადამიანი უკვე ამას იგებს და დგება სწორ გზაზე კოსმიური მისიისა, იმ პარტნიორებს ირჩევს, ვისთანაც ურთიერთობა ექნება ჰარმონიული და ის პარტნიორები ხელს შეუწყობენ მის სულიერ ევოლუციურ ზრდას. და არა ისინი, რომელიც დღე და ღამე ჩხუბში არიან, მათთან ნერვებს უშლიან და ესეთი ადამიანი აღარ ვარ, როგორც არც ადამიანად, არც ოჯახის წევრად, ხო? მაშინ ის კოსმიურ მისიას ვერ შეასრულებს. პროფესიები აი, როცა ჩვენ ვამბობთ, რომელია წარმატების მომტანი კოსმიურ კარმული მისიის მქონე პროფესიები, ეს რას ნიშნავს? რომ ეს პროფესიები ის კი არა, რომ მარტო დავუშვათ ფინანსური კუთხით უზრუნველყოფენ ეს ცხოვრებას. არა, მათთან ურთიერთობა ხელს უწყობს თქვენს სულიერ ევოლუციურ ზრდას და განვითარებას. აი რა ხდება. იგივე ქვეყნები, რომელსაც ვამბობთ, გეუბნებით, ავსტრია არის კარგი და არ ვარგა გერმანია, არა, მაინც ადამიანის გერმანიაში. ხო? ანუ ის კარგავს თავის სულიერი განვითარების გადასარევს, რომელიც ავსტრიაში.
და აი ესეთი ბევრი დეტალებია, მიხვდით? იგივე პროფესიები, ხო? აქაც უამრავი რა ადამიანს ვეუბნები იურისპრუდენცია, შენი წარმატების ფაქტორი, რომელიც ახალ თვისებებს გახსნის, რომელიც აუცილებელია სულიერი ზრდისთვის. არა, ოჯახს უნდა რომ მედიცინის გზით წავიდეთ. რომელიც პირიქით დააკრინებს მას, შეიძლება ფული გააკეთოს, დირექტორიც გახდეს კლინიკის, მაგრამ სულიერად ვერ გავითარდეს. და ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩათვლა სამყაროდან იმისა, რომ მან სწორად იცხოვრა, ვერ მიიღებს. აქედან გამომდინარე, სირთულეებიც მეტი შეექმნება და ვერ გაიგებს, საიდან მოდის ეს სხვა სახის სირთულეები. პრინციპში, თვითონ წარმატებული ხარ, მე დამიჯერეთ ძალიან ბევრი ცეცხლი ადამიანი. მათ შორის მილიონერები, მილიარდერები, რომელზეც ყველა ამბობს, რომ შეხედავთ რა მანქანით დადიან, რა სახლები აქვს და საერთოდ რა ბედნიერები არიან, არ დაიჯეროთ. ყველაფერი აქვთ. სახლები, ბასეინები, დაუშვათ აგარაკები, ყველაფერი აქვთ, მაგრამ შიგნით აბსოლუტურად დაცარიელი უბედური ხალხია. რომელსაც აქვს საშინელი შიდა კონფლიქტები ოჯახში. წევრებს შორის მუდმივი შინაგანი დაძაბულობა და 1000 სხვა პრობლემები, რომელსაც თქვენ ვერ ხედავთ. ამაშია საქმე. აი ეს სტატისტიკა, ძალიან საინტერესო რამ არის ხოთ შორის. ყველაზე მეტად სად არის თვითმკვლელობა? იცით სად? აი პარადოქსია გეტყვით, ხო? მილიონერთა შვილებში. აი, ესეც ხო პარადოქსია, სტატისტიკა გვეუბნება ყველაზე მეტი აქ. რატო? იმიტომ რომ ის გამოცვლილია. იმას არ აქვს არანაირი სტიმული, ყველაფერი აქვს. და რა გააკეთოს არ იცის. და აქედან გამომდინარე, მე ტყვით ამთავრებს იქ ნარკომანია, ყველაფერი გავლილია. დაუშვათ მრუშობა, ნარკომანია და შემო და მე რჩება ტყვია. იმიტომ რომ არანაირი ინტერესი აღარ აქვს. აი, ესეთი რაღაცები, ამიტომ ვიმეორებ, ასტროლოგია გვეუბნება რამე ისეთ ხართ მოსული, როგორ უნდა შეასრულოთ ეს მისია, რათა იყოთ წარმატებული და სამყაროს მიერ დაჯილდოებული. აი, აქედან გამომდინარე, უკვე მე მგონი გასაგები იქნება, რას ნიშნავს ის, რომ თქვენ გეკუთვნით ფარველი ანგელოზიდან დახმარების მიღება, იმიტომ რომ ამ გზით მიდიხართ, ფარველი ანგელოზი ყველაფერი გეხმარებათ. მაგრამ თუ ამ გზით არ მიდიხართ, შეიძლება ადვილად მოხდეთ შავი მთვარის მასტუნებელი ენერგიების ფერხულში. იმანად შეიძლება სხვათა შორის გარკვეული პერიოდის განმავლობაში წარმატება მოგიტანოთ, რატო? კაზინოს ეფექტია, რულეტკის ეფექტია. კაზინოში როცა შედიხართ, ხართ პირველად დაუშვათ, ხო, იქაურება ძალიან გარეთიცია, რომ თქვენ ხართ ახალი, რა უნდა ქნან აუცილებლად უნდა მოგაგებინონ. ამიტომ ერთხელ ორჯერ სამჯერ მოიგებთ და იქნებით არნახულად ბედნიერი. რატო? იმიტომ რომ მათიციან რომ თქვენ უკვე შეხვედით აზარტის ზონაში. ანუ ერთხელ ორჯერ მოიგეთ, თქვენ უკვე დიდხანს დარჩებით იქ. აი მერე უკვე მესამეს მერე ვერაფერს ვერ მოიგებთ, რაც მოიგეთ 1-10 იმდენი დაგიჯდებათ და შეიძლება მოგიხდეთ მერე ბინის გაყიდვა და გაუბედურება, რასაც მეხედავ ყოველხრივ. აი დაახლოებით ესეთი ვარიანტი აქაც. შავი მთვარე თავიდან მოგცემთ მასტუნებელი ძალა წარმატებას ერთხელ ორჯერ, შეიძლება კონკურენტის დაამარცხო და კარგი თანამდებობა მიიღოთ, მაგრამ ამან საწყისი ფორმა შეიძლება მიიღოს შემდგომი თქვენი გაუბედურების. და იმას უკვე ვეღარ მიხვდებით, იმიტომ რომ თქვენ რო გონიათ რომ ეს კარგი რამ მოხდა და გონიათ ნათელმა ძალამ მოგიტანათ, არა, მოგიტანათ ბნელმა ძალამ. რისთვის რომ მოგადუნოთ, რულეტკის ვარიანტია. რომ მე ეს ყველაფერი წაგართვა და სამჯერ მეტი წაიღოს თქვენგან. აი ეს მოქმედებებიც არის, ამიტომ ასტროლოგია ყოველივე ამას თვალნათლივს ხდის და ადამიანს ეუბნება რა გზით უნდა იაროთ, რომ არ შეგეშალოთ და ბეწვის ხიდზე არ იაროთ მოდევად. აი აქედან გამომდინარე უკვე სწორედ არის ეს ფრაზა. ეხლა შემოკარგებოთ ჩვენ საეთერო დრო თითქმის არ დაგვრჩა. პირველ რიგში მინდა ესე იგი გაცნობოთ, რომ ეს კვირა ცოტა ურაღებით უნდა გავიაროთ. 24 რიცხვი განსაკუთრებული სიფრთხილით ახალმთვარეობაა დედამიწა ორბიტენგოველში, ამის შემდეგ კვირა ამ მხრივ უფრო უკეთესია. და იმ პერიოდისთვის უკეთესი იქნება რაღაცა დავგეგმოთ მნიშვნელოვანი ამის შემდეგი კვირისთვის და ასევე აღვნიშნოთ რომ ხვალდილი თქვენ ესე იგი ტელეკომპანია კავკასიის ეთერში კიდევ ნახავთ ჩვენს გადაცემას შემდეგ კვირასაც შევხვდები და ეს იქნება ალბათ ჩემი უკვე დასკვითი გადაცემა ამ წლის პირველ ნახევარში და ხვალ ერთ-ერთი რადიო იმედი არ იქნება რადიო იმედმა უკვე დაამთავრა თავისი გადაცემები იქნება დილის იმედი ტელე იმედი 15 წუთი 8 კლია 9-ს და მეორე პოზიტივი სადღაც 10 საათისთვის დილით. აი აქ შევხვდებით, ვისაუბრებთ თქვენთვის საინტერესო თემებზე, მე შევხვდებით 5 შაბათს დილის 9 საათზე პოზიტივის სტილის გადაცემაში და მე უკვე შუადღის გადაცემაში რუსთავი 2-ზე, სადაც ასევე ვისაუბრებდა თქვენთვის საინტერესო თემებსაც განვიხილავთ. აი აქედან იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და იმედია წარმატებული. ამ ინფორმაციით საუკეთ სურვილებით მეგისურვებთ ბედნიერ კვირას, წარმატებებს და ყოველივე კარგს. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.